3000 ლარს უხდიან ხელფასს და დანიშნული დირექტორები, რომლებაც თვითონ ავტომობილი არ იციან, ბევრმა იცის. და თუ ვინმე იტყვის, რომ ესე არასწორია, მაშინ აგერ არის კამერა, აგერ ვარ მე, აგერ ხარ შენ, დავჯდე და მითხარი, რომ ის ავტომობილი რატო ჯობია ამ ავტომობილს. ჩვენ ახლა მე და მარი გიჩვენებთ ქეთი ავტომობილს, რომელიც წუხელს შემოვიდა. ავტომობილი 100,000 დოლარის ქვევით რა მანქანებიც ყავს, ხო? ადამიანებს ცენტრებს, იმას ჯობია და ჩვენი ფასი ამ ავტომობილის იქნება 28,900 დოლარი თავისი გაფორმებით. თან ჯიპი, თან 4/4-ზე. თქვენ ახლა ავტომობილს, რომელსაც ნახავთ, 100,000 დოლარიანი მანქანაა. და შეადარე ნებისმიერი ავტომობილი, რომელიც დადის თბილისში. დაწყებული Porsche, Toyota, Mercedes-ი, BMW, ნებისმიერი მოიყვანე, Lexus-ი, აქ ორივე ავტომობილი დავაყენოთ 100,000-იანის ქვევით და ამ ავტომობილს შევადაროთ. 10 წლიანი გარანტიით ვაძლევთ და 28,900 დოლარად ვაძლევთ გაფორმებულს. ულამაზეს მანქანას. ჩვენ მტერი ბევრი გვყავს. <laughs> მაგრამ იცოდეთ, მტერზე უფრო მეტი მოყვარეც ყავს, ხო? ჩვენ ყოველ დღე 4-5 მანქანას მარტო საქართველოში ვყიდით. მოდი ახლა ამდენ ქებას ჯობია ვანახოთ ეს ავტომობილები. აბა მოწიეთ. მოდი დავიწყოთ. გიო, გამოდი. ოთხივე კარები გააღე და დავიწყოთ მარი აი ამ ავტომობილების დახასიათება. გიო, პირველ რიგში ფერი დააფიქსირე ქეთი. აი ეს უნდა ნახოთ. აი Toyota რო არის ამას რო გავს, რა ქვია? RX? RX, Lexus RX. ნებისმიერი Lexus-ი ამას შეადარე გიო. ეს არის საქართველოში ნომერ პირველი მანქანა Ioniq K 2024 წლიანი 2.0 ტურბო ძრავით 4/4-ზე. აქვს 233 ცხენის ძალა, 8 წამში ადის 0-დან 100-მდე. გვაქვს ჩვენ ხიდების ჩასართავი, შეგვიძლია ავტომატურზეც ვმართოთ მანქანა, შეგვიძლია 4/2-ზეც ჩავართოთ და შეგვიძლია 4/4-ზეც. ახლა აი ვიზუალი. იდეალური დახვეწილი. შეხედე ვიზუალი. აი ნებისმიერ Lexus.